დაუყოვნებლივ შეწყდეს ქართუს აქციებზე გამოცხადებული აუქციონი-ამ. მოთხოვნით ხელისუფლებას ქართუ ჯგუფის უცხოელი მფლობელები მიმართავენ. მათი პრეს-კონფერენცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. უცხოელი მეპატრონეები ქართუსთან ბიძინა ივანიშვილის კავშირს უარყოფენ და იმ დოკუმენტაციას წარმოადგენენ, რითაც მხოლოდ მათი მესაკუთრეობა დასტურდება. იმედა დარსალია დაესწრო თბილისში ჩამოსული უცხოელი მეპატრონების პრეს-კონფერენციას და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაკვრდება. იმედა უფრო კონკრეტულად რა თქვეს დღეს უცხოელმა მფლობელებმა. თანთა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ სამართლებრივი დავა კიდევ ერთმა უცხოელი ბიზნესმენების ჯგუფმა დაიწყო. დღეს თბილისში პრეს-კონფერენცია გამართეს ჟურნალისტებისთვის ქართუ ჯგუფის უცხოელი მეპატრონეების წარმომადგენლებმა, ადვოკატებმა, რომლებმაც ხელისუფლებას მოუწოდეს შეაჩერონ უკანონო დაწყებული აუქციონი, სადაც ქართუ ჯგუფის აქციების 100% იყიდება. მინდა ხაზი გავუსვა, რომ ქართუს ჰყავს 16 აქციონერი, აქედან 14 არის უცხოური, ხოლო ორი ქართული კომპანია. მიუხედავად ამისა, ამ ორი ქართული კომპანიის აქციონერებიც არიან უცხოელები, რომლებიც ამ 16 კომპანიაში შედიან. ჩვენ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ ბატონ ივანიშვილი არ არის ქართუს აქციონერი და მას არ აქვს კავშირი აღნიშნულ კომპანიებთან. ადვოკატებმა კატეგორიულად უარყვეს, რომ ბიძინა ივანიშვილს რაიმე კავშირი აქვს ქართუ ჯგუფთან. ასევე შეგახსენებთ, რომ ხვალ 6 საათზე ქართუ ჯგუფის აუქციონი მთავრდება. იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უფრო ვრცლად თემის დეტალები ნახეთ მომდევნო საინფორმაციო გამოშვებაში.